ძალიან საინტერესო და სასარგებლო ღონისძიებაა ეს უკრაინის პრობლემებისადმი მიძღვნილი ფორუმი, რომელსაც 400-ზე მეტი წარმომადგენელი ესწრება მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან. და ყველაფერი რაც უკრაინას ეხება პრაქტიკულად პირდაპირ თუ არაპირდაპირ ეხება საქართველოს, ამიტომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია ექსპერტების, პოლიტიკოსების მოსმენაც და მათთვის მნიშვნელოვანია ჩვენი პოზიციებიც. მე მქონდა შესაძლებლობა რამოდენიმე ღონისძიებაში მიიღო მონაწილეობა. ევროინტეგრაციის მინისტრი ბატონი დავით ბაქრაძე ძალიან აქტიურად ჩართულია პროცესში. პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენელი ბატონი ფხალაძე ასევე ძალიან აქტიურადაა ჩართული ამ საკითხებში. ასე რომ აღმოსავლეთ პარტნიორობის პროცესის შემდგომი გაგრძელება, საქართველოს შემდგომი გზა ევროპული ინტეგრაციისკენ ძალიან მჭიდროდ არის დაკავშირებული უკრაინის პრობლემების მოგვარებასთან და ჩვენ ვცდილობთ ყოველთვის ვიყოთ ძალიან ახლოს და ძალიან აქტიურად ჩართული ამ პროცესებში. ამ ფორუმზე საქართველო არანაკლებ ხშირად იყო მოხსენიებული და საქართველოს თემატიკა და არის დღის წესრიგში ჩვენი აღმოსავლეთ ევროპელი პარტნიორების.